მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასე თემაზე. რა ხდება თქვენს ირგვლივ? რას ფიქრობენ თქვენზე? რას ამბობენ? რაც უნდა იცოდეთ და არიცით. ნახოთ აბა, რა უნდათ თქვენგან ამ ადამიანებს? რას ფიქრობენ, რას ამბობენ? ზურგს უკან, რას გერჩია? ნახოთ აბა, რა უნდათ. შეიძლება კარგად არიან განწყობილები, შეიძლება შურთ. ნახოთ, როგორ ხედავს ამ ყველაფერს ტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც ისაუბრებს დღეს თქვენთვის ტარო. მოდით ნახოთ, როგორ გხედავთ. როგორ გხედავთ თქვენ სამყარო. როგორ გხედავთ თქვენ სამყარო ეხლა. ნახეთ, თქვენ ეხლა გხედავთ შეყვარებულს, მშვიდობიანად შეყვარებულს მამაკაცზე. მამაკაცი გმართავთ, ძალიან კარგი მამაკაცი. სიყვარულში იმყოფებით, ჰარმონიზირებულია ეს ურთიერთობა, ჰარმონიაში იმყოფებით. ნახოთ აბა, ადამიანები რას ფიქრობენ თქვენზე? რას ფიქრობენ თქვენზე? ამოვიდა პირველ რიგში მამაკაცი, რომელსაც არ მოსწონს თქვენი ეს ფიქრები, თქვენი ეს ურთიერთობა აი ამ კონკრეტულ პიროვნებასთან. მამაკაცი, რომელიც ძალიანად ეწინააღმდეგება ამ ურთიერთობას. არის კიდევ თქვენ ცხოვრებაში მესამე პიროვნება, მესამე ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც თქვენზეა შეყვარებული. თქვენ არ მოგწონთ ეს პიროვნება, მაგრამ თქვენ გეცოდინებათ ალბათ, ვინც არის ეს. გეცოდინებათ, ნუ რას იზავ, თქვენს გულთან არ მოდის ეს პიროვნება. ეს ფიქრობს, გითვალთვალებთ, უყარხართ. სხვათა შორის სერიოზული მიზნები აქვს, აი ამას, მესამე პიროვნებაზე ვამბობ. ამ პიროვნებას სერიოზული მიზნები აქვს თქვენთან მიმართებაში, დაოჯახება და ასე შემდეგ. როგორ არიან განწყობილები ადამიანები თქვენს მიმართ? ნახოთ აბა, შევეკითხოთ. ზოგადად რა ენერგიები მოდის აი ამ გარეშე პირებისაგან? რა ენერგია მოდის თქვენკენ? ხო, არიან კეთილმოსურნეები და მოშურნეები, ხო? ნახოთ აბა, რომელი ჭარბობს უფრო თქვენ ცხოვრებაში? თქვენ ცხოვრებაში რომელი უფრო ჭარბობს? რომელი ენერგეტიკა? მოსიყვარულე თუ მოკეთე თუ მოშურნე? მოშურნე, რა თქმა უნდა. მოშურნე ადამიანების გარემოცვაში იმყოფებით, შემოკარგებო. შეიძლება მოშურნეც არ იყოს, მაგრამ უბრალოდ რაღაც ისეთი ადამიანების გარემოცვაში, რომელთაც არ უნდათ თქვენი სიკეთე. რაღაც გინდათ, უნდათ რომ აი ისე ცხოვრობდეთ, როგორც მათ უნდათ. ან კი ბატონო, შურდეთ კიდევაც. აი რაღაც ესეთი სიტუაცია. ყოველ შემთხვევაში მე მგონი თქვენ ხედავთ არგანზე, რაც არის გამოსახული და ეს არანაირად არ არის რაღაც პოზიტივთან დაკავშირებული, ხო? ესე იგი, თქვენს ირგვლივ, თქვენს გარემოცვაში ჭარბობს უფრო აი ესეთი მოწინააღმდეგ ნეგატიური ადამიანების ჯგუფი. რამდენად ახდენს აი ეს აი ამ ადამიანთა ჯგუფი ზეგავლენას თქვენს ბიოველზე, თქვენს ცხოვრებაზე, თქვენს ჯანმრთელობაზე, თქვენს კარგად ყოფნაზე? დიახაც, ზეგავლენას ახდენს თქვენს კარგად ყოფნაზე. აი ნახეთ, ამოვიდა ზოგადად. აი ეს რომ არ ყოფილიყო, ეს რომ არ ყოფილიყო, მაშინ იქნებოდა ეს? მაშინ ვიტყოდი, რომ ძალიან კარგად მოქმედებენ, მაგრამ როცა ამის გვერდით არის, რანაირად შემიძლია ვთქვა? რა თქმა უნდა, მოქმედებენ ეს ადამიანები.
ეხლა თქვენ როგორ უნდა მოიქცეთ? თქვენ არ უნდა მიაქციოთ ყურადღება ამ ადამიანებს, უნდა დააგდოთ მათი მნიშვნელოვანება თქვენ ცხოვრებაში. თქვენი თვალთახედვის არედან საერთოდ ამოიღოთ ეს ადამიანები და იგნორი გაუკეთოთ. თქვენ გეფიქრებათ ადამიანებს, ამ ადამიანებზე გეფიქრებათ რაღაცნაირად, იცით, გაქვთ შეხება, მე მგონი ყოველდღიური შეხება გაქვთ. ნახოთ აბა, თქვენი სადაქალო, თქვენი სამეგობრო, როგორ ხედავს თქვენ სამეგობროს თქვენთან მიმართებაში? თქვენ სამეგობროს და ამოვიდა კიდევ ეს. თქვენ სამეგობროში არის ვინმე ასეთი? ზოგადად იცით რა არის? კიდევ და კიდევ შეგახსენებთ არ დამეზარება თქვენს ბედნიერებაზე, თქვენს წარმატებაზე, თქვენს სიყვარულზე, თქვენს პირადულზე და თქვენს ინტიმზე ილაპარაკეთ ცოტა. აფიშირებას ნუ ახდენთ და ნუ გამოგაქვთ სააშკარაოზე ყველაფერი, რასაც ქვია პირადული. პირადული მაშინ არ ერქმეოდა ამ საკითხს, ხო? ქვია პირადული და არა მეგობრული. ამიტომ შეინარჩუნეთ ეს თქვენი პირადული ბედნიერება და ნუ უზიარებთ მას თქვენს აგრეთ წოდებულ დაქალოშკებს. იმიტომ თქვენ არიცით იქიდან რომელი არის აი ესე უარყოფითად განწყობილი. იცით რა არის? შეიძლება არამჟღავნებთ ეს. შეიძლება გეუბნებოდეთ რომ ოი რა კარგი არა ბედნიერება, რა კარგია როგორ მიხარია, მაგრამ ქვეცნობიერად. ქვეცნობიერად მას რაღაცნაირად უნდა რომ ისიც ესე იყოს. თქვენსავით ბედნიერი გესმით, აი უკვე აქედან მოდის ნეგატივი. ამიტომ ფრთხილად იყავით, ილაპარაკეთ ცოტა და ასე აიცდენთ თავიდან ასეთ დამოკიდებულებას. თქვენ თვითონვე ქმნით, ხო ხედავთ? თქვენ თვითონვე ქმნით აი ამ რაღაც უარყოფით ველებს თქვენ თვითონ. თქვენ ილაპარაკით, თუ არ ილაპარაკებთ, არც იქნება. ხო ესე არა? აბა ნახოთ, ვის უნდა თქვენი სიკეთე? როგორ ჩანან ეს ადამიანები? ის ადამიანები, ვისაც თქვენთვის სიკეთე უნდა. ვიღაცა ადამიანია, ვიღაცა მესამე პიროვნება, რომელიც გამოჩნდა დასაწყისში, ვალეტის სახით, რომელსაც მართლა უყვარხართ. უყვარხართ და მას უნდა რომ დასრულდეს აი ეს თქვენი ურთიერთობა იმ ვიღაცასთან, შემდგარი პიროვნება უფრო მამაკაცი, ეს ბიჭი არ არის. ეს არის უფრო მამაკაცი და თანაც დაოჯახებული. ან და ქორწინებაში ნამყოფი. აი ამ მესამე პიროვნებას უნდა რომ თქვენ დაასრულოთ ურთიერთობა აი იმ მამაკაცთან. და აბა ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას აი იმ მაგმა, იმ მამაკაცთან ურთიერთობის გაგრძელება თუ დასრულება. აბა ნახოთ, შეგვედოთ. ურთიერთობის გაგრძელება თუ დასრულება. თქვენ რომც არ მოინდომოთ, ხო, ეს პიროვნება ისედაც გადის თქვენი ცხოვრებიდან ადრე თუ გვიან და სხვათაშორის ეს არის კარმული ურთიერთობა. პიროვნება, რომელიც ძალიან ისე სიტუაციურად გაჩნდა თქვენ ცხოვრებაში, ისარგებლა თქვენი სისუსტით, თქვენი გრძნობებით, რომ გინდოდათ, გვერდით კოლოდათ მამაკაცით და როიტყვენ შემოწურა თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ, შემოწურა თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ ამ პიროვნებას არ აწყობს ეს ურთიერთობა ხანგრძლივად. ეს არის დროებით შემოსული თქვენ ცხოვრებაში. გადის და აქვე მინდა გაჩვენოთ, რომ ეს არის კარმული ურთიერთობა და რას ნიშნავს კარმული ურთიერთობა. კარმული ეს არის ჩვენი წინაპრებიდან თუ ჩვენს მიერ შეძენილი ცოდვები, რომელთაც არის დამძიმებული ჩვენი ბიოველი, ხო? აი ამ განსაცდელით, აი ამ განსაცდელით, აი ამ სულიერი ტკივილით მოხდება გაწმენდა თქვენი ბიოველის. ანუ ეს ურთიერთობა თუ დაირღვევა თქვენ ცხოვრებაში, ხო, ეს იქნება ძალიან გულისტკივილიანი თქვენთვის. ძალიან გეტკინებათ გული. და გულისტკივილთან და განსაცდელთან ერთად სუფთავდება ბიოველი. ავადმყოფობით, გულისტკივილით, განსაცდელებით სუფთავდება ჩვენი ბიოველი. ცრემლებით, გესმით? სუფთავდება ჩვენი ბიოველი. რაც უფრო მეტი განსაცდელი მოდის, ესე იგი სამყაროდან, აი ესეთი გაკვეთილები,
ესეთი გაკვეთილები, რომელიც არის ჩვენთვის როგორც ჭკუის სასწავლებელი, გესმით? ჭკუის სასწავლებელი. ასეთი განსაცდელები ჩვენ გვწმინდავს კარმული ვალებისგან. და ეს ძალიან კარგია. აი ამ განსაცდელის მერე როგორ იქნებით? ამ განსაცდელის მერე როგორ იქნებით? რა შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ვნახოთ. მე ვგულისხმობ განსაცდელი, რომ აი მამაკაცთან, დაქორწინებულ მამაკაცთან რომ გაქვთ ურთიერთობა, თქვენ რომ გიყვართ, შეიძლება ურთიერთობა არა, მაგრამ გიყვართ, ეს მთავრდება და შემდეგ რა მოდის? ან მოდის აი ეს. პიროვნება, რომელიც გითვალთვალებთ, რომელიც გიყურებთ, რომელსაც გულში ყავხართ, მართლა სერიოზულად. და თქვენს მიმართ გააჩნიათ ძალიან ისეთი სერიოზული მიზნები, რასაც ქვია დაოჯახება. აი, და მოვიდა კიდევაც ეს. მადლობა ღმერთს. ხედავთ რა ხდება? ხედავთ როგორ კითხულობს ტარო? პიროვნება მოდის მომავლიდან თქვენ ცხოვრებაში, რაც უფრო მალე გაუშვებთ აი ამ ძველ ურთიერთობას, რომლის წინააღმდეგები არიან თქვენიანები და ბევრს არ მოსწონს ეს ურთიერთობა, თუმცა შეიძლება ითქვას, უტვინოებს შეიძლება მოსწონდეთ, იმიტომ რომ რაღაცა ლამაზი მომენტები არის, ლამაზი სასიყვარულო მომენტები, მაგრამ ეს არის მხოლოდ თვალთმაქცობა და ეს მოდის იმ მამაკაციდან. ესე დროებით თქვენ ცხოვრებაში სარგებლობს აი ამ გრძნობებით, ამ რომანს თამაშობს, მოკლედ თამაშობს თქვენთან. და ესე იგი, რომ დაამთავრებთ ამ, რაც უფრო მალე დაამთავრებთ ამ ურთიერთობას, უფრო მალე შემოვა ეს ახალი ბედნიერება, ნამდვილი ბედნიერება. მაგრამ კიდევ გეუბნებით, თქვენ თუ აი ეს ძველი პიროვნება გულიდან ფესვებიანად არ ამოიღეთ და თუ არ გაუშვით წარსულში, ისე არ შემოვა ეს. ისე უბრალოდ კარები გექნებათ ჩაკეტილი თქვენ, გესმით? ამიტომ ძირფესვიანად ამოიღეთ აი ეს უპერსპექტივო ურთიერთობა, ამოიგდეთ გულიდან, გაუშვით წარსულში და შემოუშვით ახალი ბედნიერება თქვენ ცხოვრებაში, რომელიც აი ასე გელოდებათ თქვენ, რომ შემოუშვათ. პიროვნება, რომელიც აი თქვენზე შეყვარებული და რომელიც ეხლაც გითვალთვალებთ, მე არ ვიცი თქვენ იცით თუ არა ეს პიროვნება, მაგრამ მას უყვარხართ თქვენ და ის გამოჩნდება ძალიან მალე, როგორც კი დაასრულებთ აი ამ ძველ ურთიერთობას, აი იმ მამაკაცთან, რომელიც მეცადეთ როგორ ჩანდა ის მამაკაცი. აღარ მახსოვს ახლა რომელი არკანი იყო ეს, მაგრამ ეს იყო კაროლის გული, მართლაც ძალიან დიდი გზნობებით არის შემოსული თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ მან ისარგებლა. მისთვის ეს არაფერი არ არის, ეს მისი ერთგვარი ცხოვრებისეული რაღაც ის არის, თავგადასავალი, ხო? და ისარგებლა თქვენი გზნობებით. სად იყო? აი ეს იყო, თავიდანვე რომ ამოვიდა. თავიდანვე. ძალიან მაცდური პიროვნება, ძალიან მაცდური და არასტაბილური ამავე დროს. რო ვერ დაეხმობით ამ პიროვნებას, აი ესეთია. ერთ დღეს თქვენთან იქნება, მეორე დღეს სხვასთან იქნება. რაში გაწყობთ ხო ესე? ამიტომ უნდა გაუშვათ წარსულში და გაიაზროთ თქვენი ახალი ბედნიერი მომავალი, რომელიც მოიჩქარის თქვენკენ. შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ, აი ესეთი ბედი გელოდებათ თქვენ. და გონს მოდით, ჩემო კარგო, დროულად დააღწიეთ თავი აი ამ ძველ ურთიერთობას, რომელსაც არავითარი პერსპექტივა არ აქვს თქვენთან მიმართებაში. აი ეს არის თქვენი მომავალი. მადლობთ, რომ მიყურეთ, მადლობთ, რომ ჩემთან ერთად იყავით. თქვენთვის გაიშალა ტარო ასეთ თემაზე. რა ხდება თქვენს ირგვლივ? რას ფიქრობენ თქვენზე? რას ამბობენ? და ესე იგი, რაც უნდა იცოდეთ, ვინ დარდობს თქვენს გამო? აი ესე. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ, გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არქის წარმატება განვითარებისთვის.
რაც შეეხებათ მათ, ვისაც პერსონალურად აროს კარტის გაშლა მოესურვებათ, დამირეკეთ დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. ვიდეოს ქვემოთ წერია ეს ყველაფერი. ამოირჩიეთ აპლიკაციები, რომელიც გნებავთ და დამეკონტაქტეთ აი რომელიმე აპლიკაციიდან. იმავე აპლიკაციაში მოხდება ჩვენი გასაუბრება ონლაინში. მარტო მე და თქვენ ვიქნებით. ვიდეოს ზარი საშუალებით დაგირეკავთ. გაიშლება ტარო აი ასეთნაირად. თქვენს თვალწინ მოხდება არგანების ამოღება. კარგით, ასეთნაირად დაგემშვიდობებით. გისურვებთ ორ მხრივ სიყვარულს, მშვიდობიან დღეებს, ბედნიერ დღეებს და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.